მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოვთავაზოთ ლენორმანის გაშლა ასე თემაზე. ახალი წელი, ახალი ბედნიერება. რა ბედნიერება მოდის თქვენ ცხოვრებაში ახალ წელთან ერთად? აბა ვნახოთ. თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს, თქვენს თვალწინ. პირველი და მეორე ვარიანტისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი პროგნოზები, ესეთი ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ჩემო კარგებო. პირველი ვარიანტისთვის. ახალი წელი, ახალი ბედნიერება. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ბედნიერებას ახალი წლის დადგომასთან ერთად ლენორმანი. პირველი ვარიანტისთვის. როგორ ხედავს ლენორმანი ახალ წელს და როგორ ასოცირდება ახალი წელი, ახალი ბედნიერების შემოსვლასთან პირველი ვარიანტისთვის. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ჩემო კარგო, რაღაცა აიცი, გასუფთავების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში და ამ გასუფთავებას აკეთებთ თქვენი ნებით. რაც სუფთავდება იმ ადგილზე, ჩდება სისუფთავე, ხო ესეა? ეს უსუფთავება მიდის, ეს ნეგატივი მიდის წარსულში და სუფთავდება სივრცე. სუფთავდება ახალი ენერგიებისთვის, ახალი სიტუაციებისთვის. ნახოთ, რა სიტუაცია შემოდის. აი ნახეთ. აი ეს უსუფთავობა, რომელიც მიდის წარსულში და მიდის, წავიყვანოთ წარსულში, მის ადგილზე ჩნდება აი ეს ბედნიერება. ჩანაცვლება ხდება. ბედნიერება, რომანტიული ურთიერთობა, დიდი სიყვარული. პირველი ვარიანტისთვის. ასე რომ ჩემო კარგო, არ შეგეშინდეთ გლობალური წმენდებისთვის, წმენდისთვის. რაც არის გასაშვები წარსულში, ის გაუშვით. აი თქვენს თვალწინ ავჩეხავ დასტას და ამოვიღებ შემდეგ კიდევ. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ანუ ესე იგი, ახალი წელი ასოცირდება ახალ ბედნიერებასთან თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში პირველი ვარიანტისთვის. ბედნიერების გაგრძელება, შვიდიანის მონეტები, ხალხის ლაპარაკი თქვენზე. შეიძლება ითქვას, შეიძლება ჭორაობაც იყოს, იმიტომ რომ დიდ სიყვარულს თან სდევს ბევრი შურიანი ადამიანის თვალი, ხო? ეს ბუნებრივია. რაც უფრო დიდი სიყვარულია, უფრო მეტი შურიანი ადამიანია, უფრო მეტი ბოროტი ადამიანი და უფრო მეტი ეცდება, რომ ეს ურთიერთობა გააფუჭოს. თქვენ ელოდებით რაღაც აი ამ პროცესის განვითარებას და თქვენ იცით უკვე, როგორც განვითარდება. ეს არის რაღაცა გრძელვადიანი ინვესტიციასავით, დიდი გრძნობები, დიდი ბედნიერება, რომელიც მოლოდინში აუცილებლად მოიაზრება როგორც დადებითად, ძალიან პოზიტიურად, ძალიან წარმატებულად. ეს შეიძლება იყოს თქვენი პირადი ურთიერთობა, შეიძლება იყოს რაღაცა კარიერული წარმატება, ფინანსური, ფინანსების მოზიდვა ძალიან დიდი დოზით და ეს აგრეთვე იზიდავს ასეთ უარყოფით ადამიანებს და ამავე დროს ნახეთ, ეს არის შვიდიანის მონეტები, ეს არის მოლოდინი, მოლოდინის რეჟიმში ყოფნა, რომ თქვენ იცით ამას როგორი გაგრძელებაც ექნება და თქვენ იცით რომ ეს გაგრძელება იქნება აუცილებლად კარგი. აი ნახეთ, გზა ჩანს ემოციებთან დაკავშირებით. მომავალი წელი იქნება მოგზაურობის წელი და სიტუაცია ცოტა არ იყოს მღელვარე. ინფორმაცია კარგი. ინფორმაციაც გზიდან ინფორმაცია. აი ნახეთ, ტუზის თასები ამოვიდა. ეს არის რაღაცა ახალი
ახალი ურთიერთობის თუ ახალი საქმის დაწყების არგანი. მომავალი წელი მოიაზრება ახალ საქმესთან, ახალი საქმის დაწყებასთან. დავაბნახოთ შემდეგ. ახალი საქმის დაწყებასთან, რომელსაც აქვს ძალიან დიდი პერსპექტივა. შვიდიანის თასები. შვიდიანის თასები. თქვენი ილუზიები ერთგვარ ვიზუალიზაციის ფორმას ღებულობს. ვიზუალიზაცია, როგორც იცით, ეს არის წარმოსახვა, ზოგჯერ ოცნებები კარგია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ის მატერიალიზდება, ხო? თქვენი ამბიცია, თქვენი სურვილები წარმოდგება თქვენს ოცნებების სახით და ოცნებები კი ოცნებებს მოძრაობაში მოყავთ ადამიანი, ხო? ამბიცია კარგი რამეა, არ არის ცუდი ამბიციურობა. ამბიციას მოყავს ადამიანი მოძრაობაში, მოქმედებაში. აი თქვენი ამბიცია, ამბიციის შედეგი არის ესეთი. ეს არის მრავალმხრივი ინვესტიცია, მრავალმხრივი კარიერული წარმატება და ფინანსური შემოსავალი. ხუთიანი ზოგადად გამარჯვების ნიშანია. ამასთან დაკავშირებით კიდევ ახალ ამბას, ამბავიც, ახალი ამბავიც მოდის, ახალი ინფორმაციაც მოდის და ეს არის წარმატება, კარიერული წარმატება, რომელიც მრავალმხრივ შემოსავალს შემოიტანს. პატარ-პატარა, მაგრამ ცოცოტა და მთლიანობაში ერთ მშვენიერ შემოსავალს თქვენ აი ესეთნაირად დაიბევებთ და შექმნით, შეიქმნით თქვენი ცხოვრებისთვის. შენიერი კარგი საქმიანობა. მოდით ვნახოთ აბა ბედნიერი პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს? პირადი ურთიერთობა თქვენთვის ახალ წელს. ახალი წელი, პირადი ურთიერთობა. ახალი ურთიერთობა, ახალი წელი, პირადი ურთიერთობა. რვიანის თასები ამოვიდა. რვიანის თასები. რვიანის თასები, ეს არის რაღაც წარსულში, რაღაც ძველის გაშვება, ძველი ურთიერთობის გაშვება და ახალი წელი, ახალი ბედნიერებით შემოდის თქვენს ცხოვრებაში. ეს არის პირველი ვარიანტის პროგნოზი. ახალი, ყველაფერი ახალი. ეს მოიაზრება როგორც ახალ საქმიანობასთან, აგრეთვე ახალ პირად ურთიერთობასთან, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში ახალ წელთან ერთად, აი ესეთი სახით. ნახეთ. აი სამი ესეთი ძალიან ძალიან ბედნიერი არკანი შედგა, როგორც პროგრამა, აი ესე. ეს არის თქვენთვის, დასკრინეთ და შეინახეთ. ესეთი იყო ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის. ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი ვნახოთ, ჩემო კარგებო. მეორე ვარიანტი და ახალი წელი, ახალ წელთან ერთად რა მოდის მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ. ახალ წელთან ერთად მეორე ვარიანტისთვის მოდის ოქროს გასაღები, რომელიც თქვენს ხელთ არის. ეს საშუალება, ეს საშუალება, რაღაც საშუალება, რომელთაც თქვენ შეგიძლიათ ძალიან კარგად ისარგებლოთ. რვიანის მონეტები. თქვენ შეგიძლიათ აი ამ ახალ წელს, აი ამ წელს, რომელიც დადგა, ეს რაღაც რამდენიმე დღეა, ამ წელს თქვენ ცხოვრებაში გახსნათ კარები, რომელიც აქამდე იყო თქვენთვის ჩაგედილი. და მე მგონი ხედავთ, რომ ამ კარების მიღმა არის რაღაცა სინათლე, გამონათება, ბედნიერება ერთგვარი და ახალი გზა თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ გზას თქვენთვის. ეს გზა არის დაოჯახებისკენ. დაოჯახებისკენ მიდის ეს გზა მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტს ელოდება დაოჯახება. და შვიდიანის თასები. მეორე ვარიანტს ელოდება დაოჯახება, ჩემო კარგო. და აბა ამ ურთიერთობის, ეს ურთიერთობა რა ბედნიერებას მოგიტანთ, აბა ვნახოთ. ეს ურთიერთობა მოგიტანთ, აი ნახეთ. არ შემიძლია არ გაჩვენოთ ეს ოთხი არკანი, ვინც ახლა მისმენს,
ვინც ახლა მისმენს, მე ვერ შეგპირდებით, რომ ეს ინფორმაცია იმდენივე ადამიანზე რეზონირდება, რამდენ ადამიანსაც აქვს გამოწერილი ჩემი არხი. დაახლოებით 5000 ადამიანზე მეც აქვს გამოწერილი ჩემი არხი და ნუ თქვენ თვითონ წარმოიდგინეთ, ეს ხო შეუძლებელია, რომ ერთი და იგივე ინფორმაცია ყველაზე გავრცელდეს, ხო? აი თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისთან დაკავშირებითაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, თქვენ თვითონ მიხვდებით. აი ესეთი ძალიან კარგი ინფორმაცია. ეს არის ერთგვარი პროგრამა. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ, რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში აი ამ ინფორმაცია. და ჩვენ შეგვიძლია ახლა გავნებივრდეთ და მესამე ვარიანტისთვისაც გავშალოთ ლენორმანი. ახალ წელთან ერთად რა ბედნიერება მოდის თქვენთვის. ახალ წელთან ერთად რა ბედნიერება მოდის თქვენთვის. მესამე ვარიანტისთვის. ახალ წელთან ერთად. გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. არ შეგეშინდეთ. გაფრთხილება, ცუდი ხომ არ არის? აი ნახეთ, გამაფრთხილებელი არკანი. ფინანსებთან დაკავშირებით გაფრთხილებაო. გამოიჩინეთ მეტი დიპლომატიაო და მეტი ჯგუაო. აი ნახეთ, ფინანსებთან დაკავშირებითო. რომ მე ცრემლები არ გადმოყაროთო და არ იტიროთო. შემდეგ როგორ განვითარდება ახლა ეს სიტუაცია, რაღაც ისეთი სიტუაცია წარმოიქმნა, რომ აქედან უნდა გამოხვიდეთ თქვენ, ხო? აუცილებლად პარტნიორული ურთიერთობა დაგეხმარებათ თქვენ, ვიღაც ადამიანი დაგეხმარებათ და აი ამ სიტუაციიდან გამოსვლაში, თორე მარტო თქვენ გაგიჭირდებათ, გაგიძნელდებათ. აი აქ ამოვიდა კიდევ რაღაც ისეთი სოციალური ქსელი კი არა და საზოგადოება, ხალხი, ადამიანთან გუნდი. აქ არის რვიანის ხმლები, აქ ჩანს, რომ მარტო თქვენ რომ იყოთ, აი ხო ვახსენე კიდევაც, რომ მარტო თქვენ რომ იყოთ, მეთქი გაგიჭირდებოდა და ზუსტად იმ დროს ამოვიდა ეს არკანი. მარტო თქვენ რომ იყოთ, თქვენ გაგიჭირდებათ ამ სიტუაციიდან გამოსვლა. მომავალ წელს ისეთი სიტუაცია დაძრიალდება თქვენს ფინანსებში. თქვენ აუცილებლად უნდა დაიყენოთ გვერდით სანდო ადამიანები, რომლებიც უკვე არიან თქვენს გვერდით ისედაც და ამ ადამიანებს ენდეთ, რომ გადარჩეს თქვენი ფინანსური მდგომარეობა. ნახოთ ახლა პირადი ურთიერთობები როგორ მოიაზრება, მომავალ წელს. ანუ ჩვენ ვსაუბროთ ესე იგი ბედნიერება, რა ბედნიერება მოდის ახალ წელთან ერთად თქვენთვის. პირადი ურთიერთობა, რაღაც ახალი ურთიერთობა. ახალ ურთიერთობას ეყრება საფუძველი, ახალი გზა, რომელიც მიდის რაღაც გასისკროვნებამდე, მზე, მზის ენერგია. დიდი სიყვარული, აბა ვნახოთ, აი ნახეთ, მოიაზრება ეს ყველაფერი ოჯახის შექმნასთან, სახლთან. არ არის გამორიცხული, რომ უძრავი ქონების ყიდვაც მოხერხდეს თქვენთვის, აი ამ წელს. და იცით, კარგი ინფორმაცია მოდის, კარგი ინფორმაცია, კარგზე კარგი ინფორმაცია. და ზოგადად როგორ ხედავს ამ წელს თქვენთან მიმართებაში ლენორმანი? ო, რა ენერგიები გფაველობთ, რა ენერგიები ტრიალებს თქვენს ირგვლივ, როგორი ძლიერი ხართ, როგორ მყარადგე ხართ თქვენს ნიადაგზე, თქვენ აი მყარადგე ხართ, თქვენი ენერგეტიკა ჩანს აქ, ნახეთ, 10-იანის კვერთხები ჩანს, ეს ენერგია, აი რაღაცა საქმეს აწყებით გესმით, აი ძალიან მიზანდასახული ხართ, ძალიან ძლიერი ხართ, ძალიან გაუტეხელი ხართ. და ვნახოთ, აბა ზოგადად წელი, ზოგადად ეს წელი როგორია თქვენთვის. თქვენგან გადის ყველაფერი არასასურველი მიდის თქვენგან და წლევანდელ წელს შემოდის. ნახოთ, აბა ფინანსები და არ არის გამორიცხული, რომ დაოჯახდეთ და გამრავლდეთ კიდევაც. არ არის გამორიცხული. აქ ერთი სხრივ გვერდს გიმაგრებთ კაროლი აგურის, ანუ მეფე მონეტების მეფე, რომელიც მოიაზრება ძალიან ძალიან ძლიერი მამაკაცი, რომელიც შეიძლება იყოს მეუღლეც თქვენი. და მეორე სხრივ აი ეს თვითონ ეს ინფორმაცია ლენორმანში, თევზები, რომელიც მოიაზრება ფინანსური სიძლიერე. და რაც შეეხება პირად ურთიერთობას მესამე ვარიანტისთვის, ვნახოთ აბა
მესამე ვარიანტისთვის აქ ჩანხართ თქვენ რაღაც ემოციურად და ვნახოთ რასთან დაკავშირებით აბა ეს ემოციები. მამაკაცთან დაკავშირებით. მამაკაცთან დაკავშირებით რაღაც ემოციურად ხართ, ბოლომდე კმაყოფილი ვერ ხართ ამ ურთიერთობის, რაღაც ემოციური გარღვევა თითქოს თქვენს სულში, თქვენს გულში უკმაყოფილება. იმიტომ რომ ბოლომდე ვერ მოყვებათ ეს მამაკაცი ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. ბოლომდე ვერ მოყვებათ. Ну, ეს ძალიან ისეთი მოკლე ინფორმაცია მთელი წლის, ეხლა წარმოიდგინეთ, მთელ წელზე რო ვისაუბროთ, ამას არ ეყოფა მთელი 4 ვიდეო, ხო ესეა? ეს ზოგადად ჩვენ ვისაუბრეთ სამ ვარიანტზე: ახალი ბედნიერება, ახალი წლის მოსვლასთან ერთად. როგორ ხედავს ამას ლენორმანი თქვენთან მიმართებაში? ტარო გაიშალა სამ ვარიანტად და გაიშალა ლენორმანის ორაკული. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო. ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ. თუნდაც ჩემს მიმართ, მაგრამ არავის არ გთხოვთ, რომ ჩემს მიმართ გამოხატოთ მადლიერება, იმიტომ რომ თქვენ რომ გამოხატავთ მადლიერებას ვიდეოს ქვემოთ, რომ დააწკაპებთ, ეს უკვე ჩემთვის მადლიერებაც არის და ძალიან ბევრს ნიშნავს. ამიტომ გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ამ მიღებულ ინფორმაციის სანაცვლოდ. ტაროს არქის წარმატებისთვის ხო ძალიან მნიშვნელოვანია და თვითონ ტაროსთვისაც, რომ უფრო კარგად იმუშაოს. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც წერია ეს ყველაფერი და რომ პერსონალური გაშლა იწარმოებს ამ სხვადასხვა აპლიკაციებით, უფრო ზუსტი ინფორმაცია, თუ გაინტერესებთ, დამეკონტაქტეთ და გავისაუბროთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ეს წელი ყოფილიყოს ბედნიერების, წარმატების, ჯანმრთელობის და აი ყველაფერი კარგის მომტანი თქვენთვის. და ისეთი ყოფილიყოს ეს წელი, როგორც აი თქვენს გულს გაეხარდება, ხო? აი ჩვენ ყველას რაღაცა ის გვაქვს, რა ქვია, სანატრელი, რაღაც მიზანი გვაქვს დასახული, რაღაცა გეგმები გვაქვს. ეხლა ცოცხალ ადამიანს ხო ეხლა ექნება ხო რაღაცა, ხო? დასახული მიზანი, ზოგს ოჯახის შექმნა ინტერესებს, ზოგს შეყვარებული მამაკაცის ყურადღების მიქცევა უნდა. და რა ვიცი, რამდენი ადამიანიც არის ალბათ იმდენი ოცნება და იმდენი სურვილი არის, ხო? და აი ეს წელი ყოფილიყოს თქვენი ოცნებების ასრულების წელი. ღმერთსავ თხოვ. და ასე რომ ჩემო კარგებო, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.